მე მინდოდა ჩემთვის ისეთი სისტემა, ისეთი ასე ვთქვათ, ცხოვრების ნირი, რომელიც დამილაგებდა ყველა ასპექტს, ეს იქნებოდა ფიზიკური, ფსიქოემოციური თუ ინტელექტუალური. ფიზიკურში ვგულისხმობ მატერიალურ კეთილდღეობასაც, ფიზიკურ ჯანმრთელობასაც, ფსიქოემოციურში ჩემი ფსიქოემოციურ დამოკიდებულებას, უფრო ჰარმონიულ მდგომარეობას და ინტელექტუალურს. და რა მივაგენი ამ სისტემას, მივხვდი რომ ეს არის ის, რამაც უპასუხა ყველა ჩემ მოთხოვნას. კავკასიური იოგის მეშვეობით მე შევძელი გამეგო, ესე ვთქვათ, მიზეზ-შედეგობრივი პროცესები, რაც ჩემში და ჩემს ირგვლივ ხდებოდა. და როდესაც უკვე ამ დონეზე გადიხარ და უკვე შეგნებულად აღიქვამ ამ ყველაფერს, ადამიანს უკვე გასაღები აქვს შეცვალოს თავისი თავი და თავისი ცხოვრება. ეს ძალიან სერიოზული ინსტრუმენტია. კავკასიური იოგა ძალიან მაგარი, ეფექტური ტექნოლოგია თანამედროვე ადამიანისთვის. კიდევ უფრო აქტუალური ხდება აწი ამ რთულ პერიოდში და ვისაც აინტერესებს ვიწვევთ, მობრძანდეთ და ჩვენ მზად ვართ, რაც შეგვიძლია ის ცოდნა გადავცეთ.